მოგესალმებით ჩემო სურნელოვანო მეგობრებო, მე ვარ გიგი და როგორც შეგვირდით დღეს შემოგთავაზებთ ვიდეოს ბიუჯეტურ საზაფხულოს სუნამოებზე. ამ ვიდეოში იხილავთ როგორც ლუქს დიზაინერულ სუნამოებს, ასევე იხილავთ კლონებს. წესით საინტერესო ვიდეო უნდა გამოვიდეს. მოწონების შემთხვევაში აუცილებლად დაალაიქეთ და 800 ლაიქზე ჩავწერ შემდეგ ეპიზოდს. სანამ უშუალოდ აღწერებზე გადავალთ, თხოვნა არხი გამოიწეროთ და ჩავართოთ ზარესხელაკი. ძალიან მალე არხზე დაემატება სხვადასხვა კონტენტი, როგორებიც არის პარფიუმერული მოგზაურობები სხვადასხვა ქვეყნებში, კოლაბორაციები, გამოკითხვები, პოდკასტები. თუმცა ამ ყველაფრისთვის თქვენი დახმარებაა საჭირო. როგორც იცით, სპონსორი არხს არ ყავს და სიმართლე გითხრათ, მათ არ მემართავ ამ ეტაპზე, მოგმართავთ თქვენ. თუ დავინახავ ინტერესს თანადგომას, რომელიც ციფრებშიც აისახება, აუცილებლად უნდა ავიდეთ 5000 გამომწერზე რამენაირად. მე ვიცი. ახლა კი დროა გადავიდეთ პირველ სუნამოზე. რასასის ჰავას, ყველასთვის ცნობილი ბიუჯეტური მონსტრი. ეს არის იმ კატეგორიიდან, რომელსაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ ორიგინალზე ბევრად უკეთესია. ამის ორიგინალად გულისხმობ იმირხტუ საქვას. ამ სუნამოში შეხვდებით საზღვაო სიგრილეს, ხილოვან სიტკბოს და გლუვ მერქნოვან ბაზას, რომლის მდგრადობა და შლეიფი შეადგენს 8+ საათს და საშუალოზე მაღალ პროექციას. თუ მოცემული სტილის უფრო წვნიანი ხილოვანი მოტკბო ვერსია გნებავთ, გიჩვევთ რასასის ჰავას აისს. ამ სხვაობას თავდაპირველად უფრო იგრძნობთ, ხოლო 2-3 საათში 95%-ით მსგავსია. მე მაინც ვთვლი, რომ თუ ერთ-ერთი მათგანი გაქვთ, მეორე აღარ გჭირდებათ, თუმცა თუ არც ერთი არ გაქვთ, ნებისმიერ შემთხვევაში მცდარ გადაწყვეტილებას ვერ მიიღებთ, ძალიან კარგი, სასიამოვნო, ძლიერი ბიუჯეტური საზღვაო არომატია, რომელიც გაგილომასებთ საზაფხულო დღეებს. Coach Green ეს სუნამო ძალიან მიყვარს, რადგან მუდმივად კარგ ხასიათზე მაყენებს. მოდი ახლაც დავისხოთ. ეს არის მწვანე მარილიანი ცივად შებოლილი მცენარეები წვნიან კივისთან ერთად. ძალიან მარტივად სატარებელი, გამამხნევებელი საზაფხულო არომატია, რომლის გამოყენებაც შეგიძლიათ ყოველდღიურად. ყველაზე მეტად შესამჩნევი სურნელი, რომელსაც გრძნობ, არის კივი, როზმარინი და ხავსი. პერფორმანსს რაც შეეხება, 6-7 საათი მიძლევს საშუალო შლეიფით. საზაფხულო არომატისთვის დამიჯერეთ მეტი საჭირო არ არის. მოგეხსენებათ ზაფხულში, როდესაც დროს გარეთ ატარებთ, 6-7 საათში ერთხელ უნდა დაიბანოთ. მარტო სუნამო ვერ გიშველით. ეს სუნამო ამბროქსანით შეიძლება სავარს მიამსგავსოთ, თუმცა აქ კივის აკორდის გამო ბევრად ცოცხალია ყველაფერი. მოკლედ რომ თქვა, ზაფხულში ეს არომატი ჭრის სიცხეს გაგრილებთ და ძალიან სასიამოვნო გარემოს ქმნის თქვენს ირგვლივ. Dolce & Gabbana's Light Blue Intense, საზაფხულო კლასიკა. ფრეშ აკვატიკური ციტრუსებისა და ხის კომბინაცია, რომელსაც თამამად შეგიძლიათ ბრმა შენაზენი გააკეთოთ. ეს არის სუნამო, რომელსაც ნებისმიერ დროს შეგიძლიათ მიაკითხოთ, თუ გსურთ მარტივად მოწონებადი, კომპლიმენტური ფრეშ არომატი, რომელიც კანზე გაგიძლებთ. ამ ბიუჯეტში ამაზე კარგი საზაფხულო საზღვაო არომატი შეძენა გაგიჭირდებათ. სასიამოვნო არომატთან ერთად ეს სუნამო პერფორმანსითაც გამოირჩევა, ძლებს 8-დან 10 საათამდე საშუალოზე მაღალი შლეიფით. მოცემული და სხვა სუნამოების შეძენა შეგიძლიათ საიტზე Pshik წერტილის თორ. თუ გსურთ მეტი საინტერესო და მრავალფეროვანი კონტენტი, აუცილებლად დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. Bentley Momentum Intense. დასაწყისში იგრძნობა ციტრუსის სიმსუბუქე და ლავანდა, ოდნავ მენთოლის მსგავსად. შემდეგ მოდის ტკბილი ამბრა და ტონკას მარცვალი. ბოლოში ჩნდება ხის სურნელი, სანდალური და ქეშმირანი, რაც სუნამოს მდგრადობას და სიმძაფრეს აძლევს. მოკლედ და მარტივად რომ აგიხსნათ, ეს სუნამო არის ფიუჟერ სტილის არომატი, საპნისებრი სურნელით, ის ფოთლის არომატი მკაფიოდ იგრძნობა ციტრუსებთან და მერქნოვან აკორდებთან ერთად. ვთვლი რომ ეს სუნამო 25+ ასაკს უფრო მოუხდება, რადგან იგრძნობა სუფთა, მოწესრიგებული, ჩამოყალიბებული, პროფესიონალი მამაკაცის ენერგია. ამ სუნამოზე იზახიან, რომ CH4 მენის კლონია, სიმართლე გითხრათ არ დამიტესტავს ეგ არომატი. ჩემთვის ეს არომატი არის უფრო საოფისე, საქმიანი შეხვედრებისთვის, ვიდრე რაღაც საზღვაო და საუზე გამოსაყენებელი არომატი. მდგრადობას რაც შეეხება, ნამდვილად გამორჩეული არის 10-11 საათი მიძლევს საშუალოზე მაღალი შლეიფით. შემდეგია Paris Corner-ის North Stack Quatre. ეს არის Louis Vuitton-ის Afternoon Swim-ის ბიუჯეტური ალტერნატივა. ვთვლი რომ ორივე სუნამო მსგავს საერთო სიტუაციებში უნდა გამოიყენოთ, თუმცა ერთი კლონი ნამდვილად არ არის. North Stack-ის გახსნა არის უფრო მოტკბო და ძლიერი ფორთოხლის სურნელით, რომელიც მეტად ხელოვნურია, თუმცა ის ცუდი სულაც არ არის. მიუხედავად სინთეტურობისა, არის ძალიან წვნიანი და საერთოდ არ მაწუხებს. პირიქით სახალისო არომატია, რომელსაც ფანტას ვამგვანებ. აი როგორი ბოთლიცაა ზუსტად ანალოგიური ფერის არომატს იგრძნობთ. Louis Vuitton-თან შედარება არც ღირს, დამოუკიდებელ სუნამოდ უნდა აღიქვათ, თუმცა ჩემთვის სუნამოში ფასის ერთ-ერთი კრიტერიუმი არის, როგორც მდგრადობა, შლეიფი ან სურნელი. აქედან გამომდინარე მშვენიერი არჩევანი არის, მდგრადობასაც შეეხება 5-6 საათს მიძლევს საშუალო შლეიფით. Moschino Uomo, ეს არის 90-იანების სუნამო ოლივიე ხისპისგან, რომელსაც მრავალი შედევრი აქვს შექმნილი. ფასის მიუხედავად ძალიან კომპლექსური არომატია და საერთოდ არ ჟღერს იაფასიანად. აქ არის საპნისებრი მუშკი, ციტრუსებთან და ნაზ სიტკბოსთან ერთად.
ამ სიტყვებობას ანიჭებს კუმკვატის აკორდი, რომელსაც ნაზი ციტრუსოვანი მოტკბო არომატი დასთამაშებს. დროის გასვლის შემდეგ მისი საპნისებრი ხასიათი უფრო მჟღავნდება და შემოდის დარიჩინის პიკანტური აკორდი. ამ სუნამოს აქვს იტალიელი მამაკაცის ვაიბი, თავისი ცოცხალი, ქარიზმატული და ელეგანტური ხასიათით. ამ სუნამოს კიდევ ერთი პლუსი არის მდგრადობა და შლეიფი, რომელიც გასტანს 9 საათზე მეტხანს და აქვს საშუალოზე მაღალი შლეიფი. Afnanis Supremacy Silver და Supremacy's Not Only Intense. ორივე არის Creed Aventus's ბიუჯეტური ალტერნატივა. Not Only Intense ბევრად ძლიერი, ინტენსიური ვერსია, რომელიც Creed-ზე მეტად ნიშანი ჰარშევატისკენ მიდის ძლიერი ხავსის სურნელის გამო. ხოლო Supremacy Silver არის უფრო Aventus's ხასიათის, მისი ხილოვანი და მერქნოვანი ბუნებიდან გამომდინარე. მოცემული არომატები ბევრჯერ მაქვს აღწერილი, ამიტომ შლეიფზე და მდგრადობაზე გადავალ. Not Only Intense მიძლებს 12 საათზე მეტხანს და აქვს ძალიან ძლავრი შლეიფი, ხოლო Supremacy Silver მიძლებს 6-დან 8 საათამდე საშუალო შლეიფით. Latafa's Badealut Sublime. Am სუნამოზე მიღებული მაქვს ძალიან ბევრი დადებითი რეაქცია. ბევრმა ჩემმა მეგობარმაც მითხრა, რომ ეს სუნამო მათთვის გამეზიარებინა. რეაქციები არის ძალიან პოზიტიური და სახალისო, ბევრს უცინია ამ არომატზე, რადგან ძალიან გავს საზამთრო საღეჭრეზინას, უბაბუბას. თუ კომპოზიციას დავშლი და სურნელს ცალ-ცალკე აღვიქვამთ, იგრძნობთ ვაშლის, ლიჩისა და ქლიავის არომატს. Dry down-ის დროს კი პაჩულისა და ხავსის მიწერება შემოდის. საბოლოო ჯამში ეს არის ძალიან საყვარელი, ხილოვანი, ძლიერი არომატი, რომელიც არა მხოლოდ ზაფხულს უხდება. ძლებს 10 საათზე დიდხანს და აქვს ძლიერი შლეიფი. ძალიან უნიკალური სახალისო და სასიამოვნო არომატია, რომელსაც რეკომენდაციას ვუწევ. French Avenue's Essence de Blonde. ეს არის Louis Vuitton-ის Imagination-ის ბიუჯეტური ალტერნატივა. თუმცა თავიდანვე გეტყვით, რომ ერთი კლონი ესეც არ არის. გახსნა აქვს ბევრად ცხარე და სანელებლებით დახუნძლული, მაგრამ მცირე ხნის შემდეგ პიკანტური და ციტრუსოვანი ელემენტები ბალანსდება და ჩაის აკორდით სასიამოვნო ჩემოდის. ნელ-ნელა სიცხარეს კარგავს არომატი და მეტად ემსგავსება Imaginations. მიუხედავად ამისა, Imagination-ის ხასიათს ერთ-ერთში ვერ ავლენს, ამიტომ შეგვიძლია დამოუკიდებელ სუნამოდად ჩავთვალოთ. ეს სუნამო ძალიან ძლიერია, ძლებს 10 საათზე დიდხანს და აქვს ძლიერი შლეიფი. და ბოლოს დავხუროთ სუპერ ბიუჯეტური არომატებით, რომლებიც არის Paris Corner-ის Kissa Blue და Asdaaf's Atlantis. Asdaaf Atlantis არის ძალიან ნათელი, ტროპიკული, მზიანი, საზღვაო არომატი. ბოთლით და ვაიბით შეიძლება God of Fire-ს მიამსგავსოთ, მაგრამ დამიჯერეთ საერთოდ სხვადასხვა არომატია. ავთენტურია, ბევრ სუნამოს არ გავს, ყოველ შემთხვევაში მათ არ გავს, რომლებიც დამიტესტავს. ამ საზღვაო და ციტრუსოვანი ნოტების მიღმა იგრძნობთ ყვავილოვან სისუფთავეს, რაც კიდევ უფრო ნათელს ხდის არომატს. მდგრადობა და შლეიფი აქვს საშუალო, 6-დან 7 საათამდე საშუალო შლეიფით. Kissa Blue-ში იგრძნობთ მცენარეულ და ციტრუსოვან სიფრეშეს. ეს ციტრუსები ზედმეტად ნათელი არ არის, უფრო ლიმნის ჩაის ენერგია მოდის ოდნავ მოტკბო შეხებით. საინტერესო არომატია განსხვავებულიც, ამ ფასში რაც უნდა იყოს, იმაზე ბევრად მეტს გაძლევთ. მდგრადობა აქვს 6 საათი საშუალო შლეიფით. იმედია თქვენთვის საინტერესო ვიდეო იყო. მოწონების შემთხვევაში აუცილებლად დაალაიქეთ ვიდეო. არხის გამოწერა და ზარზღილაკის გააქტიურებაც არ დაგავიწყდეთ. როგორც უკვე გითხარით, ბევრ საინტერესო კონტენტს გვერდებით. სუნამოების შეძენას შეძლებთ საიტზე pshik.store. ძალიან მალე შეგატყობინებთ სიახლეებს ჩემ ახალ სუნამოსთან დაკავშირებით და ზოგადად წარმოგიდგენთ და გაგაცნობთ ქართულ ნიშურ პარფიუმერიის ბრენდს. თავისი სახელით, ლოგოთი, კონცეპტით და ასე შემდეგ, ამიტომ დაელოდეთ. მადლობა რომ ბოლომდე მიყურეთ, მომავალ შეხვედრამდე.